წმინდა ნოსკიზე დაიწყო. საიდან დაიწყო? დიახ, ფორტიდან დაიწყო 1 ივნისს ნინოობის დღეს და იქიდან გამოვედით უკვე დღეს მე-18 დღეა უკვე იქ მოვდივართ. და დღეს ვარძიიდან გამოვედით, ორი დღე ვარძიაში ვიყავით. გავათვალიერეთ, წირვას დავესწარით და ახლა მოვდივართ აქეთ. ახლა სოფელია ტოლოშა, სადაც ჩვენ შევართ და შემდეგ ხიზაბაურა და ასპინდა და ასე შემდეგ. 30-ნი ვართ და დავდივართ ღვთის შეწევნით და წმინდა ნინოს შეწევნით. დაახლოებით 90-იანი წლების შემდგომ დაიწყო ეს მომლოცველთა მსვლელობა, მისიონერული მოძრაობა და სათავეს ეს იღებს ტბა ფოკიდან, იქ არის ფოკის მონასტერი და იმ მონასტრის ეზოდან, იმ ტაძრიდან იღებს, ესე იგი მსვლელობას ნაბიჯს, როდესაც ჯავახეთიდან წმინდა ნინო შემოვიდა საქართველოში და ფეხით გამლო ლოცვით მცხეთამდე ჩავიდა წმინდა ნინო.